მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენი მყოფებით ტაროს არხზე, რომელზედაც მიმდინარეობს ტაროს გაშლა, ასე თემაზე. სკერს ქვემოთ გრძნობთ თავს, ну რაღაც უიღბლოთ, თითქოს არაფერი არ გამოგდით, რაღაც აი ესეთი შეგრძნება გაქვთ. რას კარნახობთ სამყარო? რა არ მოდის თქვენამდე? გესმით? მაინც აი თქვენი ჭკუით რო ცხოვრობთ. საინტერესო ამ ყველაფერზე პასუხები როგორი იქნება უშოძენ ტაროსგან. იმიტომ რომ მინიშნებები განსაცდელის სახით სამყარომ თქვენ არაერთხელ გამოგიგზავნათ. რაღაცა უნდა გესწავლათ, უკვე რაღაცა უნდა გაგეგოთ. გადაფასებებიც უნდა მომხდარიყო თქვენ ცხოვრებაში, მაგრამ არა და არა. მაინც თქვენი ჭკუით მოქმედებთ, მაინც თქვენი მიზნებით მოქმედებთ, ყურს არავის არ უგდებთ. არც ახლო მრჩეველებს გულშემატკივრებს. ვნახოთ აბა, სადამდე მიგიყვანათ, ან სადამდე მიგიყვანთ აი ეს თქვენი ნაბიჯები. ესე იგი, ოშოძენ ტარო იშლება თქვენთვის. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ, მისმინეთ. შეიძლება ძალიან გამოგადგეთ ეს ინფორმაცია იმისათვის, რომ აი ამოხვიდეთ აი ამ ფსკერს, ფსკერიდან ამოხვიდეთ. ნახოთ აბა, თქვენი ეხლანდელი მდგომარეობა. თქვენი ეხლანდელი მდგომარეობა. ესე გავაკეთოთ. აი ეს. როგორ ხედავთ თქვენ? როგორ ხედავთ თქვენ? ოშოძენ ტარო. უფ, როგორ გიყვართ თავისუფლება, როგორ გიყვართ. რა არის იცით? ყველას გიყვართ თავისუფლება, მაგრამ სამყაროს რო უყვარს ზომიერება, ამას რა ვუყოთ? გადამეტებული თავისუფლებაც არ ვარგა, გადამეტებული შეზღუდულობაც არ ვარგა, ზომიერება. მუხრან ვაჭავარიანის სიტყვებს შეგახსენებთ, ვისაც ზომიერება, ვისაც ზომიერებისთვის მიუგნია, ქვეყნის ღმერთისთვის მიუგნიაო. ამიტომ გაითვალისწინეთ ეს რა, გაითვალისწინეთ ზომიერება. აი ნახეთ, თქვენი თავისუფლების მიმართ ძალიან დიდი ტოლვა. გადაჭარბებულად რაღაცა დიდი დოზირებით რაღაცას აკეთებთ აი ამ თქვენ თავისუფლებაში, რაღაც ესეთ თავისუფლების, თავისუფალ ასეთ ყოფაში, რაღაცას გადამეტებულს ფაციფუცობთ, ასე ვთქვათ. მაგრამ რა არის იცით, რა მოგიტანათ ახლა ამან? ამან მოგიტანათ ის, რომ მიგიყვანათ აი ამ უფსკრულის პირამდე. ნუ ახლა მსად უფსკრულიც არ არის, მაგრამ გამოსავალს ეძებთ. მაგრამ ვერ ნახულობთ აი ახლა ამ გამოსავალს, იმიტომ რომ სადაც აქამდე არ შეგეწოთ სამყაროს მინიშნებების მოსმენა, ახლა რა, ახლაც არ შეგიძლიათ, რა თქმა უნდა. სანამ აი ეს განსაცდელი კარგად არ დაგამუშავებთ, კარგად და აი მერე უკვე დაფიქრდებით. მერე დაფიქრდებით, რომ აი ესე არ უნდა გაგეკეთებინათ, ესე არ უნდა მოქცეულიყავით, თქვენი ნაბიჯების გადაფასება მოხდება, ვისთვის რა გაგიკეთებიათ, ვისთან როგორ იყავით და ასე შემდეგ. ზომიერების ფარგლებში ყველაფერი დაშვებულია. უბრალოდ არ უნდა გადაამლაშოთ. აბა ნახოთ შემდეგ თქვენი ეხლანდელი მდგომარეობა. თქვენი ეხლანდელი მდგომარეობა, აი ეს უკვე მომწონს. თითქოს უკვე უფიქრდებით ამ ყველაფერს და ანალიზებთ, თუ რა მდგომარეობაში ხართ. ეს უკვე ძალიან კარგია. ესე იგი, ისე ჩაძირულიც არ ხართ ჭაობში და შეგიძლიათ აზროვნება. სამყაროსთან გახართ ახლოს, ერთიანი. რაღაცა იწყება თქვენ ცხოვრებაში. რაღაცა იწყება თქვენ ცხოვრებაში კარგი და ბედნიერი. აი ამ ყველაფრის გათვალისწინებით, როგორც თქვენ გიცხოვრიათ, რაც გაგიკეთებიათ, საკუთარ თავს პატივს არ სცემდით თუ რაც იყო, მოკლედ რაც იყო. აბა ნახოთ როგორ ხედავს თქვენს
წარსულს აინტერესებს უბრალოდ თქვენს წარსულს როგორ ხედავს. ოშო ზენდარო, თქვენს წარსულს როგორ ხედავს. Ქვენი წარსული, აი სადღაც ახლო წარსული ჩანს აქ. ახლო წარსული ჩანს ასეთი ცრემლიანი. აქ არის სამი ციფრი, სამი ციფრი, სამი იზოლაცია, თქვენი ჩაკეტილობა საკუთარ თავში, ბრძოლა ბედნიერებისთვის აქ ჩანს. კიდევ მიმბაძველობა, მიმბაძველეს როგორღაც ასეთი რაღაცა, რომ აი სხვა რო ასეა, მეც მინდა ასე ვიყო და შეიძლება მიბაძო. მაგრამ ის რაღაცა სხვას კარგად გამოსდის ლაზათიანად და თქვენ უკვე შეიძლება ცუდად გამოგივიდეთ. ის სხვა გადარჩა და უშოთ ჭავს, მაგრამ თქვენ ამ მიმბაძველობით შეიძლება დამარცხდეთ, ხო? ამიტომ ეს ინდივიდუალურია, იცით, მიბაძვაც. უნდა შეგეძლოთ, პოტენციალი უნდა გაგაჩნდეთ, რომ მიბაძოთ. იმაში, იმ საქმიანობაში, რაც სხვას ძალიან კარგად გამოუვიდა და ადვილად. რვიანი. აი აქ ჩანს რაღაც ისეთი ცუდი წარსულის გაშვება. შვენიერია ეს. ცუდი წარსული გახსენეთ. ცუდი წარსული, კი ბატონო, ბრძოლა ჩანს საკუთარი თავის დამკვიდრებისთვის. ჩანს ოცნება და ეჭვიანობა საყვარელი ადამიანის მიმართ. ჩანს ინტენსიური ენერგეტიკა, მოზღვავება ენერგიის და ძალიან ისეთი მიზანდასახულობა, მიზანმიმართულობა, ცეცხლოვანი ენერგია. არავის რო ყურს არ უგდებთ და გინდათ და მორჩა, იმისი მიღწევა გინდათ, აქეთ იქით თქვენ არ იყურებით, არავინ არ გაინტერესებთ. ჰქონდათ ეს პოტენციალი და იყენებთ ამას. მაგრამ საბოლოოდ რა გამოვიდა? გააცნობიერეთ რა, რომ არაფერიც, რასაც რის მიღწევასაც აპირებდით, მიაღწიეთ, მაგრამ რა, არ იყო ის შედეგი, რასაც თქვენ ელოდებოდით. არ იყო ის შედეგი და დადგა აგრესიის პერიოდი. იმის მაგივრად, რომ თქვენ მიგეღოთ ეს რაღაც გაკვეთილი, სამყაროს მიერი გაკვეთილი, თქვენ დაუპირისპირდით სამყაროს თქვენი აგრესიით. და რა ხდება, ნახეთ. თქვენი ფიქრები, უარყოფითი ფიქრებით არის გაჟღენთილი თქვენი გონება. თქვენში არის ძალიან დიდი უარყოფითი ენერგია აკუმულირებული. ეს არის ღრუბლების რაინდი. ღრუბლები, ეს არის უფრო ინფორმაციასთან დაკავშირებული, აი ცუდი ინფორმაციები რო ტრიალებს თვალში, ისა თავში. და კარგს რომ არაფერს არ კარნახობთ, გესმით? კარგს რომ არაფერს არ კარნახობთ, აი ეს აზრები. მოდით ნახოთ ეხლანდელი თქვენი მდგომარეობა. ეხლანდელი თქვენი მდგომარეობა. სულელური ნაბიჯისგან არც ახლა არ ხართ დაზღვეული. მაგრამ მეტნაკლებად გასუფთავება ხდება თქვენი იოველის. თქვენს ხელთ არის ახალი ფურცელი, რომელიც თქვენ გეკუთნით და თქვენ თვითონ უნდა დაწეროთ აი ამ ფურცელზე ის სცენარი, რომლითაც წარიმართება თქვენი ცხოვრება. შემდეგი ნაბიჯები. აი ნახეთ. სუფთა ფურცელი. გეძლევათ შანსი, რომ სუფთა ფურცლიდან დაიწყოთ აი ეს ყველაფერი. აქ თქვენ წარსულში ისეთი არაფერი არ არის, რომ დიდი ზეგავლენა მოახდინოს თქვენს მომავალზე. ეს იყო უბრალოდ რაღაც ისეთი მტკივნეული განსაცდელი,
რომელმაც ცოტა რაღაც დიდი ენერგიები წაგართვათ. დიდი ენერგიები წაგართვათ და ამასთან დაკავშირებით გაჩნდა აგრესია. სიყვარულის ნაკლებობა, მიტევების ნაკლებობა გავიდა თქვენგან, სიყვარული და მიტევების უნარი და დარჩა აგრესია. ეხლა თქვენ უნდა აი ეს აგრესია და ეს სიყვარული და მიტევება უნდა დააბალანსოთ. შეამცირეთ ეს აგრესია თქვენში, ეს ნეგატიური ფიქრები. შეამცირეთ, შეჭმუხნეთ გაუშვით წარსულში და აივსეთ გულის სიყვარულით, მიტევებით, სათნოებით, ხო? თუ გინდათ, რომ ამოხვიდეთ აი ამ სკერიდან, ამ ორმოდან. უარყოფითი ენერგიები ბლოკავს ყველანაირ, აი ყველა ძირითადი შვიდი ენერგეტიკული არხის სადინრებს, ასე ვთქვათ, არხებს რა, არხებს ბლოკავს და სამყაროს მადლი ვეღარ აღწევს ჩვენამდე. ამიტომ თქვენ უნდა იმუშაოთ საკუთარ თავზე, რომ მეტად უფრო მიმტევებელი, გონივრები და სიყვარულით აღივსოთ. ავ ნახოთ, რამდენად გაქვთ ახლა თქვენ შანსი, რომ ეს ყველაფერი განახორციელოთ, რამდენად მოვა აი ეს ინფორმაცია თქვენამდე, ეს ჩემგან იქნება თუ სამყაროდან. რა მნიშვნელობა აქვს? განსაცდელის მერე მოდის ადამიანთან აი ეს მადლი. როცა გვიჭირს, ყველაზე ახლოს არის მაშინ ღმერთი. ყველაზე ახლოს ის გვაკვირდება. აბა როგორ ჩავაბარებთ გამოცდას? უმეტესობა ვაბარებთ ამ გამოცდას ძალიან ცუდ ნიშნებზე. ძალიან. ნუ გააჩნია ადამიანი რა მენტალურ განვითარებას გადის და რომელ სულიერების რომელ საფეხურზე იმყოფება. თუ ძალიან დაბალ საფეხურზე იმყოფებით, ხო? თქვენ დიდი ალბათობით ვერ ჩააბარებდით ამ განსაცდელს და კიდევ გამოგიგზავნით სამყარო. კიდევ გამოგიგზავნით გამოცდას. თუ იმასაც ვერ ჩააბარებთ, კიდევ გამოგიგზავნით და ასე შემდეგ. და ბოლოს შეიძლება საბედისწიროც აღმოჩნდეს ასეთი გამოცდები, თუ საბოლოოდ ვერ ჩააბარებთ. ამიტომ უნდა ეცადოთ, რომ ყოველი განსაცდელი, ყოველი სამყაროს მიერ გაკვეთილი თუ გამოცდა ძალიან ისე გონივრულად გაატაროთ და ჩაატაროთ და გააცნობიეროთ, თუ რისთვის არის ეს, რატომ ხდება ეს თქვენ ცხოვრებაში. ამ ყველაფერზე დაფიქრებით, ამ ყველაფერის გაანალიზებით მოხდება თქვენი სულიერი ზრდა. და შესაბამისად მოხდება ის, რომ ღვთისმადლი უფრო მეტი გადმოვა თქვენზე, ენერგეტიკული არხებიც გაჯანსაღდება და გამოჯამრთელდება, უფრო ჰარმონიულად დაიწყებენ მუშაობას, მარცხნიდან მარჯვნივ დაიწყებენ ტრიალს და კოსმიური ენერგიის უფრო მეტი რაოდენობით შემოდინება დაიწყება თქვენს ორგანიზმში. უფრო მეტ ენერგიას იგრძნობთ, უფრო მეტ ხალის იგრძნობთ, უფრო მეტად წარმატებული იქნებით, როგორც პირად საკითხებში, ასევე კარიერა, ფინანსებში და ბიზნესში. და ჯანმრთელობა რაც თავარია, ჯანმრთელობა მოგიწესრიგდებათ. ნახოთ ეხლა რა პერსპექტივა გაქვთ თქვენ, რომ მიაგნოთ აი იმ სწორ გზას, რომელსაც კარნახობთ სამყარო. ნახოთ რას კარნახობთ სამყარო და რა არ მოდის თქვენამდე, აბა ნახოთ. სამყარო კარნახობთ, რომ მიიღოთ მონაწილეობა მასთან ერთად ჰარმონიზაციაში და გაითვალისწინოთ სამყაროს მიერ დაუწერელი კანონები. ეს არის წონასწორობის და ოქროშუალედის კანონები. მიმღებლობა ჩანს აქ თქვენ, ბოლოს დაუფიქრდებით ამას, ნახეთ. აი მიმღებლობა, წყლის დედოფალი. თქვენ ღებულობთ სამყაროდან დახმარებას და ამის მერე იწყება უკვე გამოსწორება თქვენი მდგომარეობის. ჩანს უკვე მეტი ენერგეტიკა, მეტი ჯანმრთელი ენერგია და წარმატება. დიდი წარმატება ჩანს, მაგრამ აქ ეს წარმატება არის ძალიან მაცდური. აქაც უნდა დაიკავოთ, რა თქმა უნდა, ოქროშუალედი, იმიტომ რომ შეიძლება იმდენად დიდი წარმატება და იმდენად დიდი ის მოვიდეს მადლი თქვენზე,
რომ ეს კიდევ ერთი გამოცდაა თქვენი. როგორ ჩააბარებთ აი ამ წარმატებას? ამ წარმატებულ აი ცდუნებას, აი ამ გაკვეთილს როგორ ჩააბარებთ? გესმით ხო? ხო ხედავთ როგორი ძნელია, რამდენი ხაფანგია დაგებული ცხოვრებაში, ამ ცხოვრებისეულ გზაზე. თქვენ თუ ჩააბარებთ აი ამ გამოცდას ჭკვიანურად, თქვენ გელოდებათ ჰარმონიზირებული, დიდხანს შეგინარჩუნდებათ აი ეს წარმატება. ნუ ხართ დახარბებული წარმატებას, ბედნიერებას, თავისუფლებას. თქვენგან უნდა გაუშვათ აუცილებლად რა იცით? სიხარბე, აგრეთვე გინდათ რომ ყველაზე კარგი იყოთ, გინდათ რომ რაღაც დასახულ მიზანს მიაღწიოთ, არა გინდათ, დაჟინებით გინდათ. იმასაც უნდა შეეგუოთ, რომ შეიძლება ყველაზე კარგი არ იყოთ და შეიძლება დასახულ მიზანსაც ვერ მიაღწიოთ. ესე იგი თქვენი არ არის. რა სიჭიდავებით? არ არის თქვენი, ან თქვენ იმ სულიერი განვითარების დონეზე ვერ იმყოფებით, რომ ეს იყოს თქვენთვის საჭირო. ნუ რაღაც ბევრამეზე დასაფიქრებელი ცით. ბევრამეზეა დასაფიქრებელი ცხოვრებაში. რატომ ხდება ასე? რატომ ხდება ისე? სადაც არის რაშიც რა მიმართულებითაც არის ადამიანი სუსტი, ხო? აი გურდღავს, აი ეს ცხოვრებისეული გამოცდილებები, აი ეს განსაცდელები. ზუსტად აი იქ გვერდყავს აი ეს სამყაროსმიერი გაკვეთილი, რაშიც ვართ სუსტები. აი მიმართულებით გვიგზავნის განსაცდელს. მიხვდით ხო? ვინც რაშია, რა მიმართულებით არის სუსტი. ზოგი ალკოჰოლის მიმართ იჩენს სიუსტეს, ზოგი ნარკოტიკის მიმართ იჩენს სიუსტეს, ზოგი სიძვის მიმართ იჩენს სიუსტეს, ზოგი აგრესიულია და უცბად გაღიზიანდება ხოლმე, აი ეს არის სიუსტე. თქვენ თვითონ უნდა დაუკვირდეთ თქვენს თავს, რაში, რა მიმართულებით იჩენს სიუსტეს. ზოგს მომხვეჭელობა იტაცებს მაგალითად, აი ეს ფინანსური მომხვეჭელობა, გადაჭარბებულად ესეც სისუსტია რა თქმა უნდა. თქვენ თვითონ მიხვდებით, თქვენ თვითონ. თქვენზე უკეთესად ვერავინ ვერ მიხვდება ამას, ვის რა სისუსტე გაგვაჩნია. აი სწორედ იქ როგორ გითხრათ, სწორედ საიმისო, აი იმ სისუსტის გასაძლიერებელ გაკვეთილს გვიგზავნის სამყარო. განსაცდელს, გამოცდას. ერთხელ, მეორედ, მესამე და ბოლოს ხუნა ჩავაბაროთ ეს გამოცდა, ხო? აი ჩვეულებრივად გამოცდის ჩაბარება ხდება. რაღაც წარმოიდგინეთ, როცა ნარკომანს, მაგალითისთვის მოყავს. როცა ნარკომანს მაგალითად ერთხელ გამოუგზავნის განსაცდელს სამყარო, ცუდად გახდება ეს ნარკომანი. მეორედ გამოუგზავნის ამ განსაცდელს, გული დაავადდება ეს ნარკომანს და ჩაუდგავენ სტენტს რაღაცას. მესამედ გამოუგზავნის კიდე გამოცდას სამყარო და უკვე ღვიძლი დაავადდება ნარკომანს. მეოთხედ კიდევ გამოუგზავნის. მეოთხედ კიდევ მაქსიმალურად ცდილობს სამყარო, რომ ადამიანი იხსნას. მე მესმის თქვენი ახლა ვიღაცა იტყვის, რომ რა ბევრს ლაპარაკობ, ხო? რა ბევრს ლაპარაკობს ეს ქალი. ეს არის ძალიან ისეთი თემა ხალხო, რომელიც აი ადამიანები ვერ გზნობენ, იცით? ეს ანბანის ნაცვლად უნდა ისწავლოთ. ანბანიც უნდა იყოს, რა თქმა უნდა, მაგრამ ეს უნდა ისწავლებოდეს სკოლაში. სკოლაში უნდა ისწავლებოდეს აი ეს ეზოთერული ცოდნა. რატომ გვეგზავნება სამყაროდან რაღაც დროდადრო რაღაც ესეთი განსაცდელები? რატომ? თქვენთვის განსაცდელია, ვიღაცისთვის საერთოდ შეიძლება არაფერი არ იყოს. მაგრამ თქვენში ვინაიდან ეს არის სისუსტე, თქვენთვის ეს წარმოადგენს განსაცდელს. მიხვდით, ხო? აი ესეთი სიტუაცია. ხო, ეხლა ნახოთ თქვენი როგორ გითხრათ, აი თქვენი გონზე მოსვლა მაინტერესებს უბრალოდ, იმიტომ რომ ჩვენ საუბრობთ აქ სკერს ქვემოთ გრძნობთ თავს, რას კარნახობთ სამყარო და რა არ მოდის თქვენამდე. აბა ნახოთ.
რა არ მოდის თქვენამდე, რისი გაგება არ შეგიძლიათ? რისი გაგება არ შეგიძლიათ? პირველ წყარო აქ ამოდის, როგორი რაღაცა იცით? აი ეს არის პირველ წყარო, რომელიც სამყარო მოგანიჭათ თქვენ. ნიჭი, შემოქმედებით უნარიანობა, თუ რაც არის, თქვენ ამას არ იყენებთ. აუცილებლად უნდა ამოიცნოთ თქვენს თავში, რისი უნარი გაქვთ. სხვაზე უკეთესად თქვენ ამას გააკეთებთ აუცილებლად. ზოგს ლოგიკის, ზოგს დიპლომატიის, ზოგს მხატვრობის, ზოგს მუსიკის. Ну, ათასნაირი ნიჭი შეიძლება იყოს, ხო? ზოგს კერვის, ზოგს ქსოვის, ზოგს სპორტის. Тогда გამოიყენეთ რა ეს უნარები რა, გამოიყენეთ. რატომ არ გინდათ რომ თქვენ გამოიყენოთ ეს უნარები? შემოქმედებითად დაიტვირთეთ თავი და მამაძალობისთვის აღარ დაგრჩებათ დრო რომ იფიქროთ. თქვენ ამოვიდა არკანი. თქვენ წაიკითხეთ, მე არ წავიკითხა. ხართ თუ არა ეს თქვენ? შეეკითხეთ საკუთარ თავს. Ну შეგრცხვებათ რომ აღიაროთ, თუნდაც საკუთარი თავის მიმართ აღიარეთ. დაუშვით შეცდომები, ხო? რა მოხდა მერე? ჩვენ ხომ მოკდავი ადამიანები ვართ. Ну დაშჯით საკუთარ თავს. Ну განიკითხავთ საკუთარ თავს. სამყარომ ესე დაუშვა თქვენთვის. მიიღეთ ეს განსაცდელი და გაუშვით წარსულში. დაიწყეთ ახალი ფურცლიდან ცხოვრება. ეს თქვენ შეგიძლიათ. და ვნახოთ ახლა მომავალი როგორი გექნებათ, ხო? მომავალი, ახლო მომავალი. ახლო მომავალი ჩანს ძალიან კარგი. სამყაროს თანადგომა. თქვენზეა დამოკიდებული. თუ თქვენ ახლა ჩემს საუბარს გაატარებთ, შეიძლება ითქვას, რომ აი ეს ჩემი საუბარი იქნებ სამყარომ ესე ჩათვალა საჭიროდ, რომ ეს თქვენთვის მეთქვა. ეს ძალიან დიდი მისიაა სხვათა შორის, თუ მართლაც ასია, მე მხოლოდ მადლობას ვეტყვი სამყაროს, რომ ეს ჩემგან გაგეგოთ. თქვენ სამყაროსთან ჩანხართ დაახლოვებული, აი ესეთნაირად, რომ აცნობიერებ ძალიან ბევრ ამას. აცნობიერებ თქვენს გადადგმულ ნაბიჯებს, რაც დაგიშვიათ შეცდომა, რაც გაგიბუჭებიათ, თქვათ უღირსი ადამიანი რომ შეგიყვარდათ და წაგართვათ წლები და ძვირფასი დრო, ესეც შეიძლება, ამასაც ვერ პატიობ თქვენს თავს. შურისძიებით იყოთ იმ ადამიანის მიმართ, დაანებეთ თავის შურისძიებას. გაუშვით თავის გზაზე, გაუშვით. იმას მოეკითხება. აი თქვენს თავზე იფიქრეთ, თქვენს თავზე. შემოგარგებო. ძალიან გაგვიგრძელდა საუბარი და მე მგონი მართლა ძალიან ბევრი ვილაპარაკე. გადაჭარბულად, მაგრამ რაღაცნაირად მინდოდა, იცით, ამ თემაზე საუბარი თქვენთან. მე თქვენ ვერ ხედავთ. მაგრამ ვიცი, რომ ამ ჩანაწერს ნახავთ და თქვენ იქნებით ძალიან ბევრნი, ვინც მომისმენთ, ძალიან ბევრნი. ვისაც მოგეწონებათ, ვინც შეიძლება, ბევრმა დამცინოს კიდევაც, ბევრმა მიიღოს ეს ჩემი რჩევა. А, მაგრამ მე მგონი ხვდებით, რომ მეც არა ვარ პატარა და რაღაც მეც მინახია ცხოვრებაში და რაღაც გამოცდილება მეც მაქვს. და ამიტომ გირჩევთ შემოკარგებო, რომ ისეთ შეცდომას ნუ დაუშვებთ, რომ მერე ინანოთ. უნდა შეგეძლოთ ამ შეცდომების გადამუშავება და წარსულში გაშვება. არ ჩაიგროვოთ. არ ჩაიგროვოთ. რაც მოხდა, ეს ყველაფერი თქვენი სულიერი განვითარებისთვის მოხდა. და ამიტომ შეხედეთ ყველაფერს როგორ იცით, აი ძალიან კმაყოფილად შეხედეთ. რაც მოხდა, თუ ვინმე მიგატოვა, თუ ვინმე მიღალატათ, მიიღეთ ეს როგორც სამყაროს მიერი უძვირფასესი გაკვეთილი. უძვირფასესი, რომ შეიძლება სხვას არ ქონოდა ეს გაკვეთილი, მაგრამ თქვენ ჩაგთვალათ სამყარომ აი ესეთ მნიშვნელოვან ადამიანად და გამოგიგზავნათ ეს განსაცდელი. წარმოიდგინეთ, რა მხელა რაღაცაა, ხო? მიიღეთ ეს განსაცდელი, ხო? თბილად გადაამუშავეთ და გაუშვით წარსულში. და განაგრძეთ გზა სუფთა ფურცლიდან, გამართული წელში და ესეთი მყარი ნაბიჯებით.
დიდი მადლობა, რომ მიყურეთ, დიდი მადლობა, რომ ისმინეთ და დიდი ბოდიში თუ შეგაწყინეთ თავი. ამ ჩემი შეიძლება გადამეტებული ლაპარაკით. Და ლაიქეთ ვიდეო, მოიწონეთ ეს ინფორმაცია. ოშოძე ტაროსგან. ეს მოწონება აუცილებელია ტაროსთვის თქვენთვის, ჩემთვის რა თქმა უნდა და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის. ეს არ იქნება მარტო ტაროს გაშლა, ეს იქნება ფსიქოლოგიური საუბრები. ვისაც მაგათ გიჭირთ, აი ახლა რაღაცა პერიოდს გადიხართ და გინდათ რომ ყავდეთ აი ესეთი მოსაუბრე. მიგულეთ თქვენს სმენელად. ეს არ არის მარტო ტაროს გაშლა, ეს არის ჩათვალეთ ფსიქოლოგიური სეანსი. შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599 577 343. ვიმეორებ 599 577 343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვა დროს, საათი და თქვენთვის აი ესე ვისაუბროთ და თან გავშალოთ ტარო, რატომაც არა. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.